მინდა რომ პირდაპირ ეთერში გავიდე და ვისაუბრო საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, იმ თემაზე, რასაც ქართული ოცნება მისი პროპაგანდონებით იყენებს საკუთარი იმიჯის გასალესად და შესანარჩუნებლად. არა, თემა ცოტა მძიმე არის, ნამდვილად რეალურად სერიოზულ აქტუალურ პრობლემას წარმოადგენს ჩვენი საზოგადოებისთვის, მთელი ქართული საქართველოს მოსახლეობისთვის. ეს თემა არის ნარკოტიკები. რავი რა, გამოდიან და ამბობენ, რომ რამოდენიმე ადამიანის სიცოცხლეს იწირავს 2-3 თვის დეკადაში და ესეა და ეს სინამდვილეში არის სიცრუე, მაგრამ ახლა ნუ ამ სიცრუეს და სიყალბეს აქ რა თქმა უნდა თავისი დასაწყისი და თავისი რა თქმა უნდა ჩარჩოები, ვინ აწარმოებს ამ სიცრუის დელეგირებას და საიდან მოდის ზოგადად ეს სიცრუე. ეს სიცრუე მოდის ამათი ეგრეთ წოდებული არხებიდან, ამათი პროპაგანდის ელემენტებიდან და გავლენის სფეროს ადამიანებიდან, რომლებიც მუშაობენ ქართულ ოცნებაზე. ესენი არიან ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები, თუ ეგრეთ წოდებული ტელეწამყვანები, თუ ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, თუ ეგრეთ წოდებული მსახიობები, თუ რა ვიცი რა თავის თავს რას უძახიან, ეშმაკმა იცის, მაგრამ ფაქტი ერთია, მათ აქვთ ძალიან კარგი სასათბურე გარემო იმისთვის შექმნილი აწარმოონ სიცრუე და აწარმოონ ქართული ოცნების პროპაგანდისტული ინტერესების გატარება და დელეგირება საზოგადოებაში. ეხლა რა არის, იცით? მე გულახდილად გეტყვით, ყურადღებას ვაქცევ ამათ მთავარ საფრთხობელას, ეს არის ანტისაზოგადოებრივი მაუწყებელი, ანუ იმედის ტელევიზია, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის და ხალხისთვის არასოდეს იმედის მიმცემი, ესაა ბიძინა ივანიშვილის ინტერესების ტელევიზია, სადაც ვიღაცა ხელით გამოძერწილი პერსონა, ვიღაცა ნოე ცდილობს საზოგადოებას დააჯეროს ქართული ოცნების სიცრუე, რომელიც არის მომწამლელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ამ თოჯინების თეატრს ეცვლება ფიგურები საზოგადო გავლენის შესანარჩუნებლად და ხან ეგრეთ წოდებულ პრემიერ-მინისტრს მიიწვევს იქ, ხან ვიღაცა მსახიობს მიიწვევს იქ, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერია და გარიგებულია ჩვენი საზოგადოების ცნობიერების დასამონებლად, ხან რომელიღაცა სასულიერო პირი გამოჩნდება, რომელიც იმ ნარატივს ავრცელებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს უნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მინდა ამ სიცრუის პრეამბულაზე კიდევ ერთხელ გესაუბროთ. ხელისუფლებამ კარგად იცის, რომ ნარკოტიკების პირველი რეალიზატორი და მხარდამჭერი არის თვითონ. და ეს ეგრეთ წოდებული მისი პროპაგანდის ელემენტი, ვიღაცა ნოე, მაგის პიროვნებაზე კიდე ეხლა ქვევით დავილაპარაკებ, ტელევიზიაში იწვევს ქართული ოცნების ლოიალიზმით განსჭვალულ ეგრეთ წოდებულ სასულიერო პირს, უინტელექტოს, ყველანაირი მორალის არ მქონეს, რა თქმა უნდა სიყალბით აღსავსე ყანდურს ვიღაცა შალიკო კეკელიას. იწვევს ამ გადაცემაში, როგორ გითხრათ, სახეწაშლილ ვიღაცა ტიპს, რომელიც წარმოადგენს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჩვეულებრივი რობოტია, ეგ კაცს რო დააპროგრამებენ და რამოდენიმე იქ ხელით შეკერილი ტიპები, რომლებიც თითქოს წარმოადგენენ ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი ბომონდის სახეს და ეგ შოუს აწყობენ. აი ეს შოოდ იქცა ქართული უსაფრთხოების და ჯანმრთელობის და ერის კეთილდღეობის საქმე, შოოდ იქცა. და ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, პრეამბულა მთავრდება იმით, რა ცუდია ნარკოტიკი და რა კარგია, რომ ხელისუფლება დგას სადარაჯოზე და ამ ხელისუფლებას კიდე ყავს თავისი იდეოლოგები, აგერ მაგალითად მამა შალვა კეკელია, რომელიც გამძვინვარებული იცავს ერის და საზოგადოების და ღმერთის ინტერესებს მიწაზე. აი ეს არის პრეამბულა, მაგრამ სინამდვილეში რა ხდება? რეალობაში რა ხდება? რეალობაში ცოტა სხვანაირად ხდება. უკაცრავად მე მოვსვამ აგერ. რეალობაში ხდება ის, რომ ჩემო კარგებო, ეს არის ყველაფერი ცუდად დადგმული სპექტაკლი. იმიტომ რომ ამ შალვა კეკელიამ აიფონა 15-დან. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა. კარგად იცის, რომ ნარკოტიკების პირველი გამავრცელებელი არის სახელმწიფო. ის სახელმწიფო, რომლის მაღალჩინოსნებს უკვე არაერთი წელია უკანალში უძვრება უაზილინოდ.. ხო, მძიმე სათქმელია, მაგრამ ამისი ფაქტებია, ამისი მონაცემებია და არასოდეს მას არ გაჩენია პრეტენზია და არ გამოუხატია მას პრეტენზია იმაზე, რომ მთელი ერი იწარმება და ხელისუფლებასთან მიმართებაში იყოს რადიკალური. წარმოუდგენელია სასულიერო პირი არ იყოს რადიკალური, როდესაც მან იცის, როდესაც ის გრძნობს, რომ მისი საზოგადოება ლპება, ღმერთამდე მისავალ გზაზე კი არა. გადარჩენის ნებისმიერი ფორმა აქვს წართმეული და ეს იცის სასულიერო პირმა და გამოდის და სიყალბით შეპყრობილი, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილთან, მანამდე შევარდნაძესთან, ბიძინა ივანიშვილთან და ნუ რატო ვლაპარაკობ ამ ყანდულზე რა, ამაზე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ეს არის ყველაზე დიდი სიყალბის მომტანი ადამიანი, რომელიც თითქოს შეშეფოთებულია ბასიანში 19 წლის გოგოს გარდაცვლით. და ვისმენთ, აქ ყველაზე დიდი სიყალბე იმაში მდგომარეობს, რომ ამ ნოეს ხელოვნურად შეთითხნილ გადაცემაში ვისმენთ საკუთარ გრძნობებს, აუ ეს რამხელა წმინდანია, რომ თურმე პარაკლისი იქ რო გადაიხადა და მერე რო ამ გოგოს წესი აუგო, გამოვიდა და თურმე მანქანაში ვერ შეიკავა ცრემლები და იტირა და რატო არ ტიროდა ეს წვერებ გასაპარსი ნაძირალა, როცა ღარიბაშვილს ხვდებოდა, როცა ბიძინა ივანიშვილთან კავშირი ქონდა, როცა მთელ ქართულ ოცნებას, როცა მოუნდება ერთი მისი iPhone 15-ის ღილაკზე ხელით დაჭერით დაუკავშირება, რატომ მაშინ არ ტირის, როცა ამ ხალხს ელაპარაკება, რას ელაპარაკება, რა ინტერესებით ელაპარაკება და რა აქვს გამიზნული ამ ხელისუფლების და ძალაუფლების მოყვარე ნაძირალას. ამაზე რატო არავინ არ სვამს კითხვას, თუ მას რა გონია, რომ ფარდის უკან ყველაფერი მისაღები და გასაკეთებელია ისე როგორც უნდა. აი ეს არის რეალობა, ეს არის ის ჭეშმარიტი რეალობა, რაც ქართველმა ერმა ესე საჯაროდ არ იცის და გამოდის აქ ტელევიზიაში და ზღაპრებს ყვება, თითქოს წმინდა წერილიდან ციტირებდეს თავისი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური აქტივობიდან განხორციელებულ დეტალებს, რომლებიც ან იყო რეალობაში და ან არ იყო, ეშმაკმა იცის ეს რა, ამათ განსარწმუნო ძალიან რთულად რამე არის რა, რომ თითქოს იქ ვიღაცა პროვოკაციებს უწყობდა ამას და ამან რო ჩაატარა ეს პარაკლისი, მერე ეს ადამიანი მივიდა და უთხრა, რომ აი მე ვიყავი პროვოკატორი, მაგრამ შენი პარაკლისების შემდეგ ჩემში იმხელა რაღაცა დატრიალდა, რომ მე მხოლოდ შემიძლია შენ გთხოვო შველა და მეტი არაფერი არ შემიძლია. ნუ არაფრის მომცემი, ცუდად მოყოლილი ჰაგიოგრაფია, რომელშიც მთავარ როლს ასრულებს მამა შალვა ბრჭყალებში ქრისტედ განკაცებული ღმერთი, აი ესე რა, კერპებად რო აქვთ საკუთარი თავი შექმნილი საზოგადოების წინაშე და მონებად რო ამყოფებენ მრევლს, ცნობიერება წართმეულ მრევლს, რომლებსაც ისე იყენებენ თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის, როგორც უნდათ რა. აი ასეთ პროდუქტს ვთავაზობს და გამოდის იქ იმ ბასიანთან და დგება იმ ბასიანთან, იცით რატო? იმიტომ კი არა რომ ჩვენი ერის და ქართული ხალხის ან თუნდაც იმ 19 წლის გოგოს ბედი ანაღლებს, თუ თაშხი ეს იმის სცენარის არ იყოს, შენი ძაბუნია კი არ გეცოდებაო, შენო ძუკნა ძაღლს რო დაამგვანაო ამ წუთისოფელმა და გაჭირვებამ, არაო, შენთვის გინდაო ის პულიო, კი, მისთვის უნდა ეს ფული, თორე უპოვრობის ის რო გაქვს პირობა დადებული სასულიერო პირს და მით უმეტეს მაღალი იერარქს, ხო, რატო უნდა გაგიჩნდეს იმის სურვილი ისეთი ფუფუნების ნივთები გქონდეს, რომელიც არის მრავალი ათასიანი, რამის 10,000-იანი და 100,000-იანი ავტომობილი, აი ბოლო მოდელის ტელეფონი iPhone 15 და გამოვლიან აქ ეგრეთ წოდებული მცველები მისი და იმას იტყვიან, რომ მამაო ეს ასე იმიტომ მჭირდება, იმიტომ აქვს, რომ თანამედროვე ეპოქაა და ჩვენ ამითი პარაკლისებს ვაშუქებთ და ბიჭო, ეს არის ძალიან მიუღებელი რა. ძალიან ცუდად შეფუთული ქრისტეს სახელით გაკეთებული ანგარება. ჩემთვის ეს მე არავის არ ვესხმი თავს. მე ჩემთვის მიუღებელია სიყალბე. სიყალბე ქრისტეს და რელიგიის სახელით. და აბსოლუტურად პირდაპირ ვიტყვი ამას რა, ესეთი რაღაც ამის ტელევიზიებში ეთერების დათმობა იმიტომ, რომ ამ ადამიანებმა იქონიონ თავისი ეგრეთ წოდებული ნახევრად ჭკვიანური სიტყვებით, ისიც ამოღებული, ციტირებული, მრავალჯერ დატესტილი საზოგადოებაში და საზოგადოების ცნობიერებაზე კარგად დამუშავებული ტექსტებით, რომ ნარკომანია ცუდია, ამითი ცდილობენ შენარჩუნებას საკუთარი გავლენის. ისედაც მომსპარ საზოგადოებას. ეს მასა, აი ეხლა გეტყვით რაშია საქმე რა. ანრი ჯოხაძე, ეს პედერასტი ანრი ჯოხაძე, პირდაპირ ვაძლევ, ესა პედერასტი. ეს არის ჩვეულებრივი მეტრაკე, ვითომ მომღერალი, ვითომ ოპერმაისტრი და მისი ძმა იტალიაში ჩასახლებული, რომელსაც ეხდება საგარეო დაზვერვის ფული, რომელსაც ირმა ინაშვილმა და დავით არხანმოურავმა ამათი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტიის ხმებით მისცეს ეგრეთ წოდებული, როგორ გითხრათ, ანუ დელეგირება, რომ გაზრდილიყო საგარეო დაზვერვის ბიუჯეტი რამოდენიმე მილიონად, ათეული მილიონად რა. მართლა მიჭირს რა ამ ყველაფრის თქმა, მაგრამ ფაქტია რომ ესე გაყიდული ვართ რა, ფულში რო ვართ გაყიდული და 2,800,000 ქართველი როა განდევნილი ემიგრაციიდან და მიფურთხებული რო აქვს სულში და მარტო 800,000 ქართველის ცნობიერებაზე რომ მიდის მუშაობა, რომელიც შრომის უნარიანად ითვლება დღეს ქვეყანაში, თუ რა სულ ქვეყანას რო 200-300 კაციანი ჯგუფი მართავს, აი ამაზე მტკივა გული და ეს მხვდება გული და ვინაა ეს ნინი ბადურაშვილი, ვინაა ეს ჩვეულებრივ ანრი ჯოხაძესთან ნარკომომხმარებელი და ეს დედამოტყნულები, პიდარასტი, ბოზი, ნარკომომხმარებელი და ვიღაცა მეტრაკე კოკი ფერაზი, ვიღაცა კოკი ფერაზი, პროჭი ვიღაცა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი ამათთან მოივენთე საზოგადოება, იმაზე არაფერს არ ვამბობ, ის ნოე მრავალცოლიანობის ეტალონი რო გახდა და აი ამათ უზის ეთერში, ეს ეგრეთ წოდებული სასულიერო პერი და ერთს არ დასვამს იმ შეკითხვას, რომ აი თქვენ ამ ცოდვის პროპაგანდირებას რო ახდენთ, აი თქვენ ასეთი ხალხის გვერდზე რო დგახართ და საზოგადოებას ამას უნდა ანახებთ და ლეგიტიმაციას აძლევთ არაპირდაპირი თუ პირდაპირი მეთოდებით, რომ ეს ნარკოტიკზე მეტი უარესია, ეს არის უფრო მომაკვდინებელი ცოდვა ვიდრე ნებისმიერი ნარკოტიკის მიღება. ამას არ ამბობს სასულიერო პირი, იქ გამოდის თავის რეჯს წაიკითხავს, წავა, ვითომ ხელები აქვს დაბანილი. ეს არის რეალობა, მე ეს მტკივა, ჩემთვის ეს არის მიუღებელი, მე არ ვიცი ვის როგორ, მაგრამ ჩემთვის ეს არაა მისაღები. მერე ყველაზე ცუდი რა არის, იცი? ყველაფერს რო ამას თავი დავანებოთ, გადავიხედოთ აქეთ რა ხდება რა, რა პლატფორმა არის. ეს ეგრეთ წოდებული მამაო ხო გავა ეთერი და მერე ესენი დაიწყებენ სიყვარულის დღეზე ლაპარაკს, სიყვარულის დღეზე გადაცემების გაკეთებას, რომ 14 არის ვალენტინობა და ამას რო შეეკითხო, ამას რომელსაც ყველაფერი იცის, ყველაფერ ჩიკირუა, ეს მამა შალვა, საპატრიარქოს ყანდური, ჩვეულებრივი მამა ძაღლი და უბედური, ხო? იქ რომ მიდის ამათთან ეთერში, აი ეს არ იცის, რომ სხვა რელიგიის და მრწამსის პროპაგანდირებას ახდენენ ეს ნაძირლები და ამას არ მიიჩნევს პრობლემად და ამაზე არ ლაპარაკობს. თემა აქვს დათრეული ნარკოტიკები რა, უშიშროებაში რო თემას გაანაწილებენ და ეტყვიან, აი შენ ხო ხარ სასულიერო პირი, შენ ეს უნდა ილაპარაკო, ეს მნიშვნელოვანია ხალხში ილაპარაკო. აგერ შენ მსახიობი ხარ, მაშინ შენ ეს უნდა ილაპარაკო. შენ ეს უნდა ილაპარაკო თუ პოეტი ხარ, შენ ეს უნდა ილაპარაკო თუ მწერალი ხარ, თუ შენ ესა ხარ, შენ სხვა პროფესიის ადამიანი ხარ და საზოგადოება გიცნობს, შენ ეს უნდა ილაპარაკო. და ესენი ხო საერთოდ სრულ მოცემულობაში ვერ უყურებენ ვერაფერს, მაგრამ ამის დამგეგმავი უშიშროების სამსახური ხო ხედავს ყველაფერს. ხო უყურებს ამას ყველაფერს, ხო აკვირდება ამას ყველაფერს. ხო და ნუ საერთო ჯამში ყველამ ყველაფერი კარგად იცის, მაგრამ ყველა ერთი აი ამ თეატრის მონაწილე არის. ეს არის ძალიან სერიოზულად გულსატკენი და ძალიან ნუ დიდი სიგაღრწნილის თამაში არის ეს. და დიდი სიმამაძაღლის თამაში არის ეს რა. აი არ ვიცი რა, თქვენ თვითონ გადახედეთ. თქვენ თვითონ შეხედეთ რამდენად მისაღებია ამათი ლაპარაკი, როცა აი ეს ნაძირლები, პიდარასტები, ნარკომანები და მამაძაღლები ლაპარაკობენ იმაზე, რომ ბასიანთან არის პრობლემა. ბასიანთან. რატო არ გამოდის ეს ეგრეთ წოდებული ყანდური და რატო არ მიდის, რატო არ აიღებს ჯვარს და რატო არ მიდის ხელისუფლებასთან, ხელისუფლების წინააღმდეგი რატო არ და რატო არ აკეთებს პარაკლისებს მთავრობის სახლთან, პარლამენტთან, ბიძინა ივანიშვილის სახლთან და ასე შემდეგ. რა გეშინიათ? რა იყო დადებულია ტაბუ პოლიტიკურ სიმახინჯეზე, ვინც აწარმოებს რეალობაში ნარკომანის გაყიდვას, ნარკოტიკის გაყიდვას ქვეყანაში და ხელისუფლებას რო არ უნდოდეს. უშიშროებას რო არ უნოდეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს რო არ უნოდეს, რომელი მათგანი გაბედავდა, რომელი ბარიგა გაბედავდა საქართველოში, ქუჩებში, კლუბებში, ნებისმიერ წერტილზე იმას, რა ქვია, დისტრიბუციას ნარკოტიკის. რა არ იცის უშიშროებამ აზერბაიჯანიდან რა ნარკოტიკი შემოდის? ზეპირად იცის. აზერბაიჯანის უშიშროება პირდაპირ წამლავს ჩვენ მოსახლეობას, პირდაპირ ანადგურებს და პირდაპირ სულში აფურთხებს და ამ ნარკოტიკით, ამ შავი ფულით და ამ ნარკოტიკიდან შემოსული ფულით, რომლის მოვაჭრეებიც არიან ძაღლები, ამათი დედაშევეცი და გომელაურის სისტემა, აკეთებენ წინასაარჩევნო შავი ფულის გადადებას, აბა რა თქვენ რა გონიათ ეხა ბიძინა ივანიშვილი გამოვა და საკუთარ ფულს დახარჯავს იმაში, რომ რაღაცა მოხდეს განსაკუთრებული ან რაღაცა შავად ჩაუდოს ვინმეს, არა, ხელისუფლება უკავია, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა იშოვოს ამ ხელისუფლებამ ლევად ფული და დააფინანსოს არჩევნები და არჩევნების დროს დესტრუქცია, რომ სახელისუფლებო პარტიამ მიიღოს ხმები. ეს არჩევნები იქნება აბსოლუტურად სხვა ბრძოლა. და ამ ყველაფერში ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტრო, ამ ყველაფერში ჩართულია ნარკოტიკები. და მთელი უბედურება რა არის, იცით, ნარკომანი არის დანაშაული, რომელიც დანაშაული და დანაშაულზე უფრო მეტიც კიდე რა, ეს არის ეგრეთ წოდებული მახასიათებელი ფსიქომორალური შტრიხი, რომელსაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახური იყენებს შენს ქვეყანაში თავისი პოლიტიკური ინტერესების გასატარებლად და ამაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, მე ახლა დეტალებს ვერ ჩავყვები. და როდესაც მე გეტყვით გულახდილად, აგერ ვაზიანში, როდესაც ჩამოსული იყვნენ ამერიკის სადაზვერვო ბიუროს თანამშრომლები, პირველი რაც განმარტეს, გულახდილად გეუბნებით ამას, მათთვის, როგორც სპეცსამსახურების წარმომადგენლებისთვის, საკუთარ ქვეყანაში მონიტორინგის პირველ შტრიხში შედიოდნენ ნარკოტიკები, მერე პედერასტები და მერე მოთამაშეები. ეს არის ის შტრიხები, რომელიც ნებისმიერი სახელმწიფოსთვის და მისი სიჯანსაღისთვის წარმოადგენს პრობლემას. და საქართველოს ხელისუფლების, აღმასრულებელი ხელისუფლების, საპარლამენტო ხელისუფლების, სასამართლო ხელისუფლების, თუ გინდ ჟურნალისტიკის, საერთოდ სხვა მიმართულება არის, ხო? სხვა ხელისუფლება, ტელევიზია, პრესა და ასე შემდეგ, ასე ითქმის დემოკრატიაში, ხო? ძირითადი წამყვანი პოსტები არის კომპრომეტირებული ნარკოტიკით, მეტრაკეობით და მოთამაშეებით. არ შეიძლება ქვეყანაში ყველაფერი შეიფუთოს დემოკრატიად. ეს არის პრობლემა და ყველაზე დიდი პრობლემა არის ამ საკითხების ცუდი აქცენტების გაკეთება ამ საკითხებზე, მთავარ პრობლემაზე, რა თქმა უნდა, თვალის დახუჭვა, რასაც აკეთებს ეს შალვა კეკელია და სიტუაციის ჩიხში შეყვანა. ეხლა რა ხდება? ქვეყანაში მოხდა პოლიტიკური ეგრეთ წოდებული მმართველობის შეცვლა, ინტერესები გადანაწილდა სინამდვილეში შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი არ იცვლება და ამ კეკელიას გაუჩნდა ახალი და კეკელიას უკან მდგომ არიერგარდში მყოფ ტიპებს გაუჩნდა იმის სურვილი, რომ უკვე დაიწყოს ხელახალი ეტაპი ხელისუფლების სენტიმენტების მისაღებად და თუ მაგალითად ყობახიძე თავის დებილ თავს არ მოდრიკავს და არ შედებს ამ ყანდურების უკანალში, პირდაპირ გეტყვით, მაშინ მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ამ თემით, ნარკოტიკის თემით მოახდინონ საზოგადოების აზრის ეგზალტაცია და მოუტყრან დედის ტრაკი ამათ რა და რადიკალურად დაუპირისპირდნენ, მაგრამ ამისთვის ეს ყველაფერი იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური აქცია, ამას ეხა არც ერის ბედთან, იმასთან, ამასთან არა აქვს საქმე. ესენი ბრძოლობენ ერთმანეთში, ამას ვილაპარაკებ ბევრჯერ. ეს არის რეალობა, თორემ თუ ეგეთი გულშემატკივარია ეს შალვა კეკელია ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ერის, რატო არ მიდის და არ უდგება იმ გაჭირვებულ ერს სახლიდან რო ყრიან შუა ზამთარში და მაკლერებმა რომ გაძარცვა მთელი საქართველო და რომ გაგურდეს მთელი ერი. რატო არ მიდის და იმ ხალხს რატო არ უდგება გვერდში? ეს არ არის მათ პოლიტიკურ ინტერესში. ეს არ არის მათთვის გლობალური პრობლემა, რომელიც საკუთარ ერს აიძულებს დატოვოს მშობლიური მიწა და გახდეს ხიზანი სხვის ტერიტორიებზე, იქნება ეს იტალია, იქნება გერმანია, იქნება საფრანგეთი თუ სხვადასხვა. ეს არის რეალობა. გადახედეთ აგერ საზღვრის კვეთის მონაცემებს, რამდენი ქართველია უახლოეს სამი თვის მანძილზე გასული ქვეყნიდან. და იმას არ ვლაპარაკობ კიდე საქართველოდან დევნილ მოსახლეობას რა მახეებს უგებს საკუთარი ხელისუფლება, რომ რამეს არ მიაღწიოს.. რომ იქაც იყოს დამცირებული, იქაც იყოს ჩაქოლილი, იქაც იყოს მიტოვებული, იქაც მისი ხმა არ მოისმინონ საჭიროებისამებრ. ესენი არიან ჩვეულებრივ მოღალატეები საკუთარი ქვეყნის და საკუთარი სარწმუნოების. საკუთარი ქვეყნის და საკუთარი სარწმუნოების. საპატრიარქო რო 50%-ით იდგეს საკუთარი ერის გვერდზე, ხმა მაღებული იბრძოლებდა ქვეყანაში მევახშეობის წინააღმდეგ. ხმა ლაღებული იბრძოლებდა ნარკომანიის წინააღმდეგ, ხმა ლაღებული იბრძოლებდა სათამაშო ბიზნესის წინააღმდეგ. რას აკეთებთ? რომელი ერთთან მიმართებაში გინახიათ თქვენ ამათი პოზიციები? გინახიათ სადმე ამათი მიზანი არის ჩვეულებრივი, კაი სიტყვაა სხვათა შორის კოაბიტაცია რა. თანაცხოვრება ხელისუფლებასთან ქართველი ერის ხარჯზე, ესა კოლაბორაცია. ვსიო, კოლაბორაციონისტები არიან ეგენი, რომელი მღვდლები არიან ესენი? გაუნათლებელი, უინტელექტო ადამიანები, რომლებაც რეალობაში არ იციან ის საქმე, რისი გულისთვისაც ანაფორა აცვიათ. ჩვეულებრივ დავით აღმაშენებელი ამათ როის ურბნისის დროს ქუსლებს დააჭრიდა, ისე გაყრიდა ეკლესიიდან და უამრავი მათგანი იმ წმინდა მეფეს, რომლის ხარჯზეც ილოცება ერი, თუ ილოცება რა, არა მგონია რა, უმრავლესობა ამას აკეთებდეს, მაგრამ მაინც რომლის აშენებულ გელათსაც ანგრევს ეს ხელისუფლება და პოზიცია არა აქვს საპატრიარქოს სათანადო, აი ესეთ ადამიანებს ქვეყნის ღალატის გულისთვის პირდაპირ სარზე ახევდა ტრაკით და ეს წალი გაუდიოდათ პირში და ისე ალპობდა მთავარ მოედანზე დასანახად. აი ესეთი ბრუტალური იყო ის წმინდა მეფე, რომელმაც საქართველოში დააყენა ძლიერი ხანა და მერე იყო ოქროს ხანა. სხვანაირი დისციპლინით ქვეყანაში წესრიგი არ მოდის. სხვანაირი დისციპლინით ქვეყანაში არ ვითარდება რეალური ძლიერი და გამართული სახელმწიფო. ეს არის, აბა სადა ხართ რა, რომელი იტყვის რომ ტყუილი ვარ? რომელი იტყვის მაგას? რომელიც ის არის მონადარი ქცეული ამ კეკელიასი, რომ ამ საპატრიარქოსი კერპთაყვანისმცემლებად ხართ, ჩვეულებრივ კერპთაყვანისმცემლებად ხართ გადაქცეულები. და იმ საპატრიარქოში კიდე რა უბედურება ხდება, რა უბედურება ხდება ციანიდჩიკები, ციანიდის კლანი, რომელიც მუშაობს ერის წინააღმდეგ. ისინი კიდე რა საქმეს ჩადიან ეშმაკმა იცის. ეხლა ჩვეულებრივ, როცა ესენი საქართველოს ფართო მასებთან ამათი პროპაგანდონური ტელევიზიები ტლიკინებენ, ვითომ რო გული შეტკივათ ნარკოდანაშაულზე და ნარკომანებზე, მიმდინარეობს საქართველოს ეკლესიის გადანაწილება. მცდელობაა იმისი, რომ გაიხლიჩოს ქართული მართლმადიდებლური ეკლესია და ზუსტად ამ ფონზე არის წამოსული აი ეს პეტრე ბრჭყალებში კოლხი, ეს კოლხი ეტყობა ფსევდონიმად თვითონ დაირკვა. და მარტინ ლუთერ კინგივით იმას შვება, რა ქვია, პროტესტანტულ იდეებს წარმოშვებს, რომ აი ქრისტეს სახელით, რომ სხვათა შორის გულახდილად გეტყვით რა, რასაც ამბობს 10% სიმართლეა, რომ ესენი ჩათლახები, მაიმუნები, ვაჭრები, ეს მართალს ამბობს, მაგრამ იმის უკან რაც მას ამოძრავებს, ეს არის გაღრწნილება. ეს არის უბედურება და დეფინიტარო არ ყავს, გამსაზღვრელი არ ყავს საზოგადოებას. ამდენ ერში კაცი არ გამოვიდა თეოლოგი, რო თქვას, რომ ეს მიუღებელია სასულიერო პირისთვის, ეს მიუღებელია, თუ სიმართლის თქმა ვინ მოხედი ილაპარაკე. ხო და აი ამას ცდილობს ეს პეტრე კოლხი. ამას ცდილობს ბრჭყალებში ვიღაცა კოლხი, კარგად არის ნათქვამი რა. მითხარი ვინაა შენი მეგობარი და გეტყვი ვინა ხარ შენო. ქართული ანდაზაა სხვათა შორის რა. ეს არის რეალობა. ხო და ეს პეტრე კოლხი ჩვეულებრივ ცდილობს სხვა რეალობიდან მოახდინოს დააბგონება ამათ პოპულიზმზე სამთავრობო არხებიდან. იმას ყავს აგერ მეგობარი ია ფარულავა, ნაციონალური მოძრაობა და ეს პატარა ოპოზიციური ელემენტები და პატარა ხანში იტყვიან, რომ საქართველოში სიმცდარეა, რომ სიყვარულის დღეს არ აღუნიშნავთ და მოდი ვალენტინობა როგორც მართლმადიდებლური დღესასწაული ისე შემოვლენოთ. მე კიდე ერთხელ ვიტყვი, მე ვცხოვრობ კათოლიკურ სამყაროში, მე მყავს ძალიან ბევრი კათოლიკე მეგობარი, მე ვაფასებ ყველას რწმენას და ყველას რელიგიას, ეს არის დიდი სიცრუე, რომ ევროპაში ქრისტიანობა არ ფასობს. მე რო გავდივარ შვიდი ჯვარი მხვდება მარტო ჩემო ბანში დარჭობილი და ვისაც არ მოსწონს ცივი წყალი დალიოს.. უმრავლესი მოსახლეობა კათოლიკია, აფასებს თავის რელიგიას და თავის დღესასწაულებს. კვირა დღეს და შაბათ დღეს, როდესაც არის მათი დღესასწაულები და მესა ადამიანს ვერ ნახავთ გასულს და არ ვერ ნახავთ თქვენ ჩაგდებულ დღესასწაულს, სადაც ორღანი არ უკრავდეს. როგორ შეიძლება მე ვიღაცის რწმენა არ დავაფასო, თუ გინდა ეს კათოლიკური იყოს, თუ გინდა მუსულმანური იყოს. მე ამაზე ლაპარაკი არ მაქვს. მე მაქვს იმაზე ლაპარაკი, თუ როგორ ხდება საქართველოში ძირძველი რელიგიის მოსპობა. როგორ ხდება გადალესვა ჩვენი ტრადიციების და რა მიმართულებით მიდის ეს ყველაფერი ურთიერთბრძოლების გამო. წარმოუდგენელია ნებისმიერი საზოგადოება განვითარდეს და წინ წავიდეს, როდესაც შიგნით სკდება საზოგადოების შიგნით დინამიტი და თავზე ამღები პასუხისმგებლობის არავინ არ არის. გამზიარებელი არა, იმიტომ შიშია საზოგადოებაში და სიყალბის მიმართ მიდრეკილება არის. ეს არის სიმართლე, მწარე სიმართლეა ეს. და ეხლა ბევრს თქვენ შეიძლება არ მოგწონთ ეს რეალობა, მაგრამ ეს ფაქტია. რითი არის დაკავებული ის ეგრეთ წოდებული პროპაგანდონები? ვიღაცა ეს პედერასტი ანრი ჯოხაძე, ეს დედამოტყრული, ეს არა ქვია, ჩვეულებრივ ნარკორეალიზატორი, ნარკომომხმარებელი ვიღაცა ნინი ბადურაშვილი, რომელსაც სააკაშვილის დროსაც ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ტრაქში ჰქონდა ბებიამისთან ერთად თავი, დღეს გამხდარა ეგერ ქართული ოცნების იმათ რა ქვია, მოთამაშედ. ჩვეულებრივ გამოდის აგერ და თეატრებს დგამს და მერე ეს ამ ადამიანებს ჩვენ ვნახულობთ ქართველი ერის და ხალხის ბიუჯეტზე, ზოგს წასულს ბერლინალეზე რაღაცა დაჯილდოებას, რატო უნდა იყოს? თქვა აი გულა პატარა მაგალითს გეტყვით. ისეთ მსოფლიო მნიშვნელობის კინოფესტივალზე, როგორიც არის ვთქვათ ბერლინალე, ხო? რა უნდა ნინი ბადურაშვილს იქ? რა? რომელიმე ფილმში ითამაშა, წარდგენილია ეს ფილმი სახელმწიფო ხარჯით რა უნდა? რა უნდა იქ ამ ჩათლაღს, რო ფატრო საქართველოს ბიუჯეტი, მაგრამ უფასებს ხელისუფლება. აუ ნინი ხო უნდა იყოს ცვეტში ტრაკი რო წამოიხადოს და დავინახოთ, რომ ნინი იქ დგას. აუ ნინი მაგარი გოგოა ბერლინალეზე იყო იქ, კოკი ფერაზისთან ერთად გაიჩითა და აი ამ დონეზეა ჩვენი ერის ინტელექტუალური მონაცემები დასული. ნამდვილად არა მაქვს იმის დრო, ამათ 24 საათი უტყნა დედის ტრაკი აქედან. ამ საშუალებით, მაგრამ აი რო უყურებ საით მიდის ჩემი ერი და ჩემი ხალხი და კაციშვილი ხმას რო არ იღებს რა, ამ მოწამლული ტელევიზიების გარდა ერთმანეთს რო ებრძვიან რუსთავი ორი იმედს, მთავარი არხი იმედს და რუსთავი ორს, იმედი კიდე ორივეს და ასე შემდეგ რა. ვითომ რო ვიღაცის ის აწუხებთ, რა ქვია, უბედურება და ვითომ რო ვიღაცის გაჭირვება აწუხებთ და სინამდვილეში ეგენი დაინტერესებულები არიან მარტო იმითი, როგორ ჩაძირონ ჩვენი ერი და ჩვენი საზოგადოება. ესაა გულსატკენი, ესაა ყველანაირად მიუღებელი. სადა ხართ, რატო არ გამოდიხართ თქვენ? რატო არ აიღებთ თქვენ ჯვარს და რატო არ იბრძვით, ვთქვათ, პერი თევდორეს გზით რატო არ მიდიხართ? ვინ დაგიშალათ ბიჭო თქვენ ეგრეთ წოდებულ მოძღვრებს თავგანწირვა საკუთარი ერისა და საკუთარი ქვეყნის მიმართ? დაგიშალათ თქვენ ეს ვინმე? აი ეგაა თქვენი სიყალბის მთავარი თემა. თქვენ საკუთარ თავებს გადასცემთ ანათემაზე თქვენი საქციელით. და არის თქვენნაირი ადამიანები, თქვენნაირი ბრჭყალებში სასულიერო პირების სასჯელი ბიბლიაში გაწერილი, რა გეკუთვნით თქვენ დოლაბის ქვები გეკუთვნით, ბიძია, და დოლაბის ქვებით უნდა ირბინოთ თქვენ. გული მერევა ისეთ რაღაცეებს უსმენ. გული მერევა ისეთ რაღაცეებს უსმენ, არ ლაპარაკობდეს მაინც. არ ლაპარაკობდეს მაინც. გამოდის და ეს კეკელია ამბობს, მეო იქო რომ მივედიო ბასიანთანო ხელისუფლებიდან გამაგებიეს რომ აქ შეიძლება პროვოკაცია იყოს. ბიჭო, სასულიერო პირი ხარ, საკუთარი თავი ამ დონეზე მაინც არ უნდა გასცე. ხელისუფლებასთან ასე იყო კავშირში. ქრისტე ვინ გაყიდა? ქრისტე გაყიდა იმდროინდელმა მღვდელმთავრებმა. კაიაფასნაირებმა ტიპებმა გაყიდა. კაიაფასნაირი ეკლესია გაქვთ თქვენ. და ჯვარსაცვა მერე ვინ? პილატე პონტეველმა, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო იმის, მოთხოვნა იყო მღვდელმთავრების, რომ ჯვარზე უნდა გაკრულიყო ქრისტე. ხელები დაიბანა ბოლოს, რა ვიცი, მე ხელები დამიბანია, მე ამ კაცის დანაშაულში ვერ უყურებ ცოდვასო, რადგან თქვენ ითხოვთო, ადგა იმანაც და ითამაშა იმ პოლიტიკურ მოცემულობას და ხალხის ინტერესი, იმას აინტერესებდა ხალხის მასა რას იზამდა და იტყოდა თუ რა კაცის სიცოცხლე, ნუ რომის სამართალი ხა მსოფლიოში ცნობილია რა, როგორია. ერთია მე სამართლებრივად რა მინდა, მეორეა რა უნდა ჩემ პოლიტიკურ ინტერესებს. საეკლესიო სამართალი როგორც ასეთი მცნება არსებობს, ამას გადაკითხვა უნდა და ამას მიწოდება უნდა საზოგადოებამდე, მაგრამ ამ სახელმწიფოში, ვითომ ქვეყანაში არც საეკლესიო სამართალი არ მუშაობს, არც საერო სამართალი არ მუშაობს, არც საზოგადოებრივი სამართალი არ არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რათ უნდა ასეთ ხალხს სასამართლო? ამ არსებობს წესიერ ქვეყნებში საზოგადოებრივი სასამართლო. ყველანაირი სასჯელის გარეშე ისე გაგასამართლებენ, ისე გაგასამართლებენ, ისე გაგანადგურებენ შენი ანტისაზოგადოებრივი ქმედებების გულისთვის. ისე მოგსპობენ, რომ მეორე დღეს ქუჩაში გამოსვლის შეგრცხვება. ძლიერ საზოგადოებაში, სადაც მისდევენ მორალს, ღირსებას, იქ მარტო ფული ყველაფერს ვერ წყვეტს, საერთოდ არაფერს არ წყვეტს ფული. და ასეთ ადამიანებს, რომლებიც შერისხულები არიან საკუთარ ერში და მიუღებლები არიან, საკუთარ ქვეყანაში არ დაედგომებათ. იმიტომ კი არა, რომ შეიძლება ვინმეს ეშინოდეთ, ან არსებობას ან სიცოცხლეს ამ ხალხისას საშიშროება ქონდეთ. არა, სოციალური პლატფორმა მათი არსებობისა და ცხოვრებისა, ნორმალური ცხოვრებისა, რომელიც მათ მისცემს ავტორიზაციას ერში, იარსებონ როგორც ჩვეულებრივმა ადამიანებმა, მათ მოსპობილი აქვთ ეგ შანსი. და ამიტომ ასეთი ხალხი ითესებიან ქვეყნიდან და მიდიან. ის 2 800 000 კი არ კაცი კი არ უნდა იყოს გაქცეული ქვეყნიდან. ჩვენი სახით, თქვენნაირი ტიპები უნდა გარბოდნენ ქვეყნიდან, ჩვენ რო ვვარგოდეთ და ვიყოთ იმ ადგილზე ჩვენ ერი და ხალხი. და ვიღაცას გული დაწყდება, აქ შენ რომელი ერი და ხალხი ხარ და კაი, მე არა ვარ ერი და ხალხი, მაგრამ ესენი ეკლესია არიან? ესენი ეკლესია არიან, საკუთარ თავს რო ეკლესიად მიიჩნევენ და ეკლესიას რო უძახიან საკუთარ თავს ერთი ორი ყანდური, მილიონიანი ქონების მქონე ყანდურები, რომლებიც ხან ღარიბაშვილის თვალს უფორმებენ მედიატორებად იქ მიწებს, ზოგი იქ ჩართულია ბიზნესში, აგერ პრესსამსახურის უფროსობა აპრიორი ნიშნავს იმას, რომ საპატრიარქოს ქონება გადაუფორმო შენ შვილს. რაღაცა შუპუსუ ბუნაგად წოდებულ სორო, ბუნაგი ქვია. საპატრიარქოს პრესსამსახურის უფროსის ჯაღმაიძის შვილის ორგანიზაციას შუპუსუს ქვია ბუნაგი, რომელზეც გადაფორმებულია ქართველი ერის ქონება, რომელიც მან საპატრიარქოს ანდო. და რატო უნდა იყოს ჩემთვის ეს ნორმალური ფაქტი? ე სადა ხართ? ეხლა გამოვლიან, გამოაგდებენ ვიღაცა, აი ცხოვრებაში თავი რო არ გამოუყვია რა, 1000 გამოსწირებულს, ადრე ბოზები ჩაფლეხები პედერასტები ყავდათ ბლოგერებად. და ეხლა შეუცვლიათ ცოტა ვითარება და ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვევიდან წერენ ლაივებს. და ფინანსდება ეს ყველაფერი საპატრიარქოს ფულით, გაზიარებები, საზოგადოებრივი გავლენაზე მუშაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. და რატო უნდა იყოს ჩემთვის ეს ნორმალური და მე აქედან უნდა დავდგე და ყველა დედამოტყუმს უნდა უპასუხო, რასაც ვფიქრობ, იმის საპასუხოდ რასაც სიტყვი. მეტი საქმე არა მაქვს. მეტი საქმე არა, მე მაქვს თქვენგან განსხვავებით საქმე ყანდურებთან. აი თუთაშხიამ რო დაფლა ესე რადიკალურად ატმი კურკი და ჭენმი კურკი ტოლის გულისთვის, ისე ხართ თქვენ ჩასაფლავი მიწაში. მიწაში კი არა, ჭურში თუ სადაც გინდა, ისიც სიმბოლურია, ისე ჭურში რო დამარხა ესენი ნაბიჭვრები, მთელ ერს რო ჭურში ამყოფებთ რა, არქიფოსეთურის მეთოდით. ესეა რა, უმრავლესობას უყვარს ლიტერატურული ნაწარმოებებიდან სიმართლის აღება, ან მერე Facebook-ზე სერიალების გაზიარება, თუთაშხიამ რა თქო, იგიც აღარ უყვართ. იმ დონეზე დაიქცა საქართველოში ქართული ყველაფერი, მარტო ამათ რა გონიათ, იცი, ვიღაცა მერაბ ჭიქაშვილი რო რაღაცა ბრძოლას მოიგებს, ეს გონიათ მარტო ქართული საქციელი რა. ამერიკაში წასული კი ღმერთმა გაუმართოს ყველა სპორტსმენს. გამიხარდება, მარტო გამიხარდება. არა, ეს არ არის ქართველობა მარტო რა. ქართველობა სხვა რაღაცაა, აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის. და არა ვიღაცის ფიზიკური შედეგების მოტანა. ბევრად ძლიერი სპორტსმენები მეგულება, რომლებსაც მაგადზე ღირსეულად აუწევია საქართველოს დროშა, მაგრამ პრობლემას რაში ვხედავ, იცით? გითხრათ რაში ვხედავ? აგერ რამოდენიმე დღის წინ კახეთში რომ დაკრძალეს მსოფლიო ჩემპიონი, ღირსეული კაცი, რომელიც გაკულაკებული იყო ჯერ ნაცების, მერე ქოცების და რა ვიცი ვის მიერ აღარ. თან ეს კაცი პარლამენტარი იყო. პარლამენტარი. მე არ ვიტყვი მის გვარს, აი თქვენ სინდისში ჩაიხედეთ რა. ბეჭდაუდებელი ფალავანი წლების მანძილზე. და დაბერებული უკვე მიტოვებული ყველასგან და ხელგაკრული. არავის სურვილი არ გაუჩნდა, რომ არავის ახალგაზრდას, არავის ტიტულოვანს, არავის მწვერვალზე ასულს არ გაუჩნდა სურვილი ეთქვა, რომ აი ეს ასე არ უნდა ხდებოდეს ჩვენ ერში. ეს ასე არ შეიძლება მოხდეს ჩვენ ერში. ეს ასე მიუღებელია. თედიაშვილზე ვლაპარაკობ, არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ ვთქვი რა, ნათელში იყოს მისი სული. და მინდა რომ ყველას მიუსამძიმრო ეს ყველაფერი, ესე ტრაგედია ჩვენი. მაგრამ ვინც თქვენ დუმილს იკავებდით, ხო? ვინც თქვენ დუმილს იკავებდით მის უბედურებაზე, თქვენ აი სპორტსმენებო, ჩემპიონებო და რა, ეს ესეთი ბედი, ესეთი სიკვდილი, ესეთი გარდაცვალება და ესეთი უყურადღებობა. ეს არის თქვენი ხვალინდელი დღე. თქვენი ხვალინდელი დღე, იმიტომ თქვენ დომდით. თქვენ ვითომ ძლიერო ადამიანებო, თქვენ სამოქალაქო პოზიციები არ გქონდათ. და თქვენ სხვა რაღაცით იყავით დაკავებული. და ტრიუმფის სხვა რაღაცა გითხრიდათ ძირს სახელმწიფოში. საზოგადოების ქანადგურება იწყება მაშინ, როდესაც საზოგადოებაში არ არსებობს თანადგომა. არც ერთ შრეში და არც ერთ ეშელონში. მე მიჭირს ამ ყველაფერზე ლაპარაკი, ეს ჩემთვის არ არის მარტივი, ვიღაცას თუ გონია აქ მე ხელით მივაჭირე და ეს ვიდეო ჩავრთი, არა. ამ ყველაფერს მე წინასწარ ვიაზრებ, რა თქმა უნდა, მე ეს გოითესავით სტროფებად კი არ მომდის ექსპრომტად რაღაცა შევთხზა. ესა ჩემი ერის თანამედროვეობის უმძიმესი ისტორია. ჯაჭვლიანი როგორ მოკვდა? როგორ მოკვდა ეგ კაცი რა არ იყო მეტი დაფასების ღირსი? ჯაჭვლიანის მდგომარეობა. ნუ იქნება ბევრმა არც იცით ვინაა ჯაჭვლიანი, სოსო ჯაჭვლიანზე მაქვს ლაპარაკი. უახლეს ისტორიაში დარჩა ბიძინა ივანიშვილის მიერ გამოყენებულ და გაგდებულ ელემენტად. რა არ იცით როგორ იყო? რა ჯაჭვლიანი არ შეესახა, არ შეეჯახა უსამართლობას? და როცა ესეთი უბედურება ხდება ქვეყანაში, სად არის ეს ეგრეთ წოდებული მამაოები? რატო არ გამოდიან და რატომ არ ლაპარაკობენ ამ მორალური ინსტიტუტის მიზანმიმართულ დანგრევაზე? აბა შეეხოს მაგათ ყანდურულ ბიზნესს ვიღაცა. აბა ვიღაცას რაღაცა იქ არ მოეწეროს საყანდურეთში. თუ არ შეცვლიან თავის ტონს და თავის ქმედებებს და თავის მიმართულებას. ესე არ არის რა, არსებობს სხვა განზომილება სახელმწიფოს და საზოგადოების მშენებლობის. და როცა კვდება მორალი, ეს ნიშნავს, რომ ინგრევა საძირკველი და როცა ინგრევა საძირკველი, ვერც ერთი ჭერი რა ლამაზადაც გაკეთებული უნდა იყოს, ხო? ნებისმიერი ენობის, ნებისმიერი ნაგებობის ჭერი ვერ დარჩება ხელშეუხებელი და ამაყი, როცა მისი საძირკველი ინგრევა. იმიტომ ის ძირს ვარდება და ემხობა. აი ესეა. და ჩვენ შემთხვევაში ეს ჭერი დიდი ხანია ჩაინგრა. ჩვენ ვართ უსაძირკვლო ერი. უსაძირკვლო ადამიანები ვართ ჩვენ. ჩვენ გადავიკეცით თვალთმაქც სიყალბეზე აღგებულ ერად. უფრო სწორად ხალხად, ჩვენ ერი აღარა ვართ უკვე, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ, ჩვენ არ შეგვრჩა იმის ძალა საკუთარი ინტერესები დავიცვათ ჩვენივე ქვეყანის, ჩვენივე საზოგადოებაში. აქ იმე იმედის ტელევიზიით და იმას დამიწყებს, მორალს მასწავლის, რომ ნარკოტიკი ცუდია და ეს ხელისუფლების ბოზი ვოლსკი გათახსირებული ნარკომანი იქ, რომ ვითომ არ იცის, რომ ეს ასეა. წადი და ეგ დრაკონს თავში დაარტყი რა, კუდზე ეფერები, მაგის დედა ვატირე. რა, მე პირადად გეტყვით კაცო, ჩვეულებრივ თქვენ შეიძლება არ იცით, ასეა, ისეა, ხურციძე იყო ესეთი გვარის ადამიანი რა, რომელიც ახალაიების დროს და იმის დროს ჩვენ ნაცმოძრაობის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ზონდერი იყო და ხელმძღვანელობდა თავდაცვის სამინისტროს გენერალური. შტაბის J1 დეპარტამენტის და კადრების სამსახური. 50% წილის მფლობელია ენ ბასიანის. რა კავშირი, სად თავდაცვის სამინისტრო და სად ბასიანი? გეკითხებით მე, აი თქვენ შეგიძლიათ ამ ყველაფერს მოუპოვოთ ლოგიკური ახსნა, ამას ლოგიკური ახსნა არ აქვს. არა აქვს ამას ლოგიკური, ეს არის ერთადერთი კუდი, ეს არის სახელმწიფო. ბასიანი არის დღეს-დღევანდელი სახელმწიფო. რა მნიშვნელობა აქვს ეხა ვინ ოპოზიციაში იყო, ვინ იქ იყო, ვინ აქ იყო. ლაპარაკი მაქვს თავდაცვის სამინისტროს საკადრო დეპარტამენტის უფროსზე, რომელიც უნდა იყოს კონტრდაზვერვის მიერ შესწავლილი როგორც პიროვნება, ეს არის ძალიან სერიოზული თანამდებობა. პირადი შემადგენლობა თავდაცვის სამინისტროში, რომელიც არის გასაიდუმლოებული შტატით დანიშნული სნაიპერები, გამნაღმელები, უამრავი პროფესიის ადამიანები, რომელიც საზოგადოებისთვის არ უნდა იყოს ცნობილი. ამ კაცის ხელში გადიოდა ყველაფერი. და ესეთი ადამიანი 50 წილს ფლობს იმ ჯოჯოხეთის კლუბში, სადაც ჩვეულებრივ ხდება ნარკოტიკით ვაჭრობა და რეალიზაცია და ეს არ იცის შალვა კეკელიამ იობანი ევო როტ. ან არ იცის მეტრაკე ნოემ, ან იმან ანრი ჯოხაძემ არ იცის, ან ბარიგა ბადურაშვილმა არ იცის რა ხდება სინამდვილეში. როგორ არ იცის, ყველამ ყველაფერი იცის, მაგრამ მიმდინარეობს ახალი სიბრმავის სათვალის მორგება საზოგადოებაზე. 19 წლის გოგო გარდაიცვალა და თურმე ეს ტირილს ვერ იკავებ, ეს თვალთმაქცი. ტირილს თუ ვერ იკავებ, შენი ერის ბედი თუ გაწუხებს, ხო? ადექი ბიძია და იმ მთავრობის სასახლეში შევარდი. მერე რა თუ დაგიჭერენ, მერე რა თუ დევნილი იქნები, მერე კაია თუ დევნილი იქნები, ქრისტიანული რელიგიის მიხედვით ნეტარ არიან ისინი, რომლებიც იდევნებიან სიმართლისათვის. მერე რა, მერე რამდენი რამის გამო იქნები ნეტარი, შენ თუ ნამდვილად სასულიერო პირი ხარ და იბრძვი შენი რელიგიის და ინტერესების გულისთვის, მაგრამ თქვენ რელიგია და სარწმუნოება და ქრისტიანული სული და ქრისტიანული გული გადააქციეთ სავაჭრო ცენტრად. ყანდურებო. წმინდანების ძვლები ჩვეულებრივ ვაჭრობთ, ეგაა თქვენი პირადი ბიზნესი. ჩვეულებრივ ვაჭრობთ, მე რა ვიცი ახლა ვინც მიყურებს, მე ყველაფერს ხო ვერ გავიმეორებ რა. გადავიდეს ამ ბლოგის თავში და მოусმინოს იმ ფაქტებს, რაზეც მე ვლაპარაკობ. რომელი მათგანი გაბედავს? რომელი მათგანი გაბედავს? ხო დემოკრატია, ხო თავისუფლება. მითხრას, აი ჩვენ არ ვიღებთ შენ აზრებს და იცი რა, ახლა ამიტომ ჩაგერთვები ჩემ პირად ეთერში და მოდი ვილაპარაკოთ, რომ ეს მასია არ არის, როგორ არ არის ასია? როგორ არის ხელისუფლების არის ის ბასიანი და იმაზე მეტი სერიოზული სარეალიზაციო ცენტრები აქვთ ხელისუფლებას ნარკოტიკისთვის. მე ვიცი ეს ყველაფერი, საიდან ვიცი, ეხლა არა ვარ შემთხვევითი ადამიანი და მიტო ვიცი. სავაჭრო ცენტრები აქვთ, ლავკები აქვთ, ჩეკებსაც თვითონ აფინანსებენ და იძახიან აქ იმ თურმე ეს ყოფილა მთავარი, რამდენი სახის ნარკოტიკი არსებობს. აი ეს დედამოტყნული ვიღაცა ნოე, რომელიც პროპაგანდირებას უკეთებს ქართულ ოცნებას და მის ინტერესებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებაში აი ესეთ აზრს თესავს, რამდენი სახის ნარკოტიკი არსებობს. რაც ჩემ კლეში მაინტერესებს, რამდენი სახის ნარკოტიკი არსებობს. შე დედამოტყნულო. აგერ ვეუბნები იმ მე ვიცი რომ ყველა ნარკოტიკს აქვს ერთი მიმართულება. გამოიყვანოს ადამიანის ფსიქოსოციალური მდგომარეობა წყობიდან და გაანადგუროს და გახადოს ის დამოკიდებული. საკმარისია სრულიად იმისთვის, რომ იყოს ეს ფაქტი მისაღები ვიღაცისთვის, ვისთვის არის ეს ფაქტი მისაღები? იმისთვის, ვინც დუმილს ინარჩუნებდა მთელი ამ წლების განმავლობაში, საპატრიარქოში მაგათვისაც და ხელისუფლებაში მყოფი ტიპებისთვისაც, რომლებმაც ისე გათავხებდნენ, რომ კანონპროექტად უნდოდათ შეეტანათ, რომ რა კარგია ქვეყანაში ნარკოტიკი და ხომ არ დაგვეშვა პლანის კულტივაცია. არ არის ეს დიდი ხნის წარსული. მე ვიყავი ზუსტად იმ ხალხის რიგებში მაშინ, როცა ხელისუფლებამ ეს ვერ მოახდინა. მე ვიყავი, მე ჩემი თვალით ვნახე ეს ყველაფერი რა. და დღესაც გეუბნებით თქვენ, ეს ხალხი არსად არ წასულა. ეს ხალხი დგას დღეს, უკეთებს შესწავლას საზოგადოების იმ მასებს, რომლისთვისაც ეს სიცოცხლის ფასად მიუღებელია. და უახლოეს 5 წელიწადში ამ ხალხს საერთოდ გაანეიტრალებენ და მიაწევენ იმ 2 800 000 ქართველს, რომლებიც უკვე გაყარეს სახელმწიფოდან. და რომ ამას მიაღწევენ, მერე მათთვის უკვე ყველაფერი იქნება ნებადართული საქართველოს სახელით. რა პრობლემა მათთვის მერე არანაირი პრობლემა არ იქნება არაფერი. და აი აქ თქვენ სკეპტიკოსებმა, რომლებიც აქ გამოდიხართ და ყვირი ხართ და წევი ხართ და ხართ ერთ ამბავში, რომ მამაშალვას რატო ეხებით და იმას შვებით, ამას შვებით, აი გეკითხებით თქვენ რა. დაუსვით ერთი მაგ ტიპს შეკითხვა რა, მორწმუნეს. რატომ არც ერთხელ არ დაუსვა იმ მრავალცოლიან ნოეს ეს შეკითხვა პედერასტებზე რა აზრისაა? რატომ არ დაუსვა იმ ეთერში, სადაც ის მომაკვდინებელ ცოდვაზე რა აზრისაა? ან იმ ანრი ჯოხაძეს, იმ მეტრაკეს რატო არ შეეკითხა ეს ყველაფერი? ან იმ ნინი ბადურაშვილს, ნარკობარიგას? ვერ დაუსვამს, იმიტომ რომ მაგის თავისუფლება არ მდგომარეობს იმაში, რომ დასვას ისეთი შეკითხვები, რასაც პასუხს ვერ გასცემს ვერც ერთი მათგანი და თუ გასცემს ისეთს, რომელიც ეკლესიასთან მოვა და ეკლესიის მორალთან მოვა, რა თქმა უნდა, ანტაგონიზმში, ხო? ნუ ამაზე უხერხულ სიტუაციას წარმოქმნის და თავადაც ვერ იქნება მოპასუხე და ვერ იქნება რეზისტენტული ძალა. ეს არის მთელი უბედურება და თვალთმაქცობა. მე ასე თვალთმაქცურ გადაცემებს ნამდვილი გითხრათ არ ვუყურებ რა. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი საქართველოში ვინ ახდენს ნარკოტიკის დიფუზიას. ესაა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრები. და ყველა ბარიგა აბსოლუტურად არის შეკრული, მე ხო არ ვამბობ 50%, 60, ყველა აბსოლუტურად ყველა ბარიგა, ვინც წამლის რეალიზაციაშია ჩართული, არის ხელმოწერილი თანამშრომელი საქართველოს უშიშროების სამინისტროსი. ეს არის რეალობა, მწარე რეალობა. არ შეხვიდეთ შეცდომაში. არ შეხვიდეთ შეცდომაში. ამ ხალხს და ამ ადამიანებს არ ამოძრავებთ კეთილი ინტერესები ქართველი ერის გადასარჩენად. არ ამოძრავებს. აგერ ახლა ბატონი წერს რა, ბატონ თორნიკეს უპასუხებ. ქავთარაძეს. სახელმწიფო არ გვაქვს დავით ბატონო. ყველაფერ ეროვნულს კლავენ. ვეთანხმები. და ამ ყველაფერი ეროვნულის მოკლაში ჩართული იყო თავიდანვე საპატრიარქო. საპატრიარქო აძლევდა ანტიეროვნულ ძალებს ლეგიტიმაციას, როგორც იყო კიტოვანი, როგორც იყო ჯაბა იოსელიანი, როგორც იყო შევარდნაძე და საბოლოო ჯამში ამ ანტიეროვნულმა და უღმერთო ხალხმა დღევანდელ მდგომარეობით მოგვიყვანეს აქამდე. და მე რო გამოვალ აქედან და ვიტყვი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მიუღებელია ჩემთვის ეს კეკელიები და ამათი კოლაბორაციონისტული დაჯგუფება და ვიტყვი იმას, რომ ამან აგერ შევარდნაძის მაზიარებელი ბრჭყალებში მამაოა და ოხ, იქედან დამიწყებენ გინებას, კაცი იმით ვაგინებ, რომ შევარდნაძე აზიარა და ასე შემდეგ. არა, მაგიტო არ ვლანძღავ და მაგიტო არ ვაკრიტიკებ. მე იმიტომ არის ჩემთვის ეს მიუღებელი, რომ იმ შევარდნაძეზე უარესი ეშმაკები არიან ესენი. ერთი არ გამოსულა საპატრიარქო და სინანული არ გამოუთქვია ქვეყანაში ზვიად გამსახურდიას რეჟიმის დამხობაზე. რეჟიმის არა, როგორც ხელისუფლების დამხობაზე უკაცრალად რა, ბოდიშს ვიხდი. ერთი არ გამოსულა და არ უთქვია არასოდეს. აგერ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში, რაც გავხდით დამოუკიდებელი, ეს 30 წელიწადია ხო? არ გამოუთქვია არანაირი სინანული, რომ ქართველი ერის ლეგიტიმური არჩევანი ასე იქნა ძალისმიერად დამხობილი. და არ იტყვის რატო იცი, თანამონაწილეა ამ დამხობის. პუტჩის ჩვეულებრივი გამბრავებელია. და რატო უნდა გვიკვირდეს ახლა ჩვენ ანაფორაში გადაცმული ჩვეულებრივ გველები თუ საზოგადოებას წამლავენ თავიანთი უშიშროების მეთოდებით, ბილწი გაღრწენილი მეთოდებით. რა აქვს ამ ხალხს ღმერთთან საერთო? არაფერი ამ ხალხს ღმერთთან საერთო არა აქვს. ეშმაკთან შეიძლება ბევრი გქონდეთ საერთო, მაგრამ ღმერთთან არაფერი საერთო არა აქვთ ამათ. ეხლა რა არის, იცი? ამათ ბატალიებს რო უყურებ, აგერ ის პეტრე უძახის ამ მამა-შალვას რაღაცას ბრჭყალებში მამას, მერე ეს მამა-შალვა რაღაცა ისეთ განცხადებებს აკეთებს. მერე ის პეტრე ეუბნება, რომ აბა ეპისკოპოსმა ცოლი რომ მოიყვანა, რატო არ მიულოცე? როგორ კაცო? ესეთი რაღაც, აი ესეთი რაღაცა. ნუ ახლა არ ხო არსებობს? ხო არსებობს. ჩვეულებრივ წესი სასულიერო პირებში. კონკორდატზე არა მაქვს ლაპარაკი. ისეთმა პირმა, რომელიც არის ეპისკოპოსი, ხო? როგორც მას არა აქვს იმის უფლება, რომ იყოს მდიდარი და ხო უქონლობის პირობა აქვს უფალთან დადებული, ისე აქვს უგეწოობის პირობა დადებული. და როგორც წარმოუდგენელია ასეთ ადამიანს ცოლი ყავდეს და ოჯახური ცხოვრებით ცხოვრობდეს კაცო. და საპატრიარქო დუმს. და ეს კიდე მღვდლის სტატუსში დადის. რა ვიფიქრო მე ჩვეულებრივმა ადამიანმა? რა ვიფიქრო და ეს კეკელია გამოდის და იქ ბასიანთან თვითონ ნარკოტიკების გამო იბრძვის. და ესეთი შეკითხვები საზოგადოებაში ღიად რჩება, როდესაც ეს ადამიანები მიზანმიმართულად გვერდს ულიან ამ ყველაფერს. ეს არის ღალატი სარწმუნოების. და ერის, რა თქმა უნდა, იმასთან ერთად, თორე ცალკე მშრალად აღებული სარწმუნოება ერის გარეშე ჩვეულებრივ გარდაცვლილია. თუ მას არ აყავს მომხსენიებელი, აღმსარებელი არ აყავს, მიმდევარი არ აყავს. და როდესაც ასეთ რაღაცეებს გეუბნებით, მე თქვენ, როდესაც ასეთ რაღაცეებს დინამიტებად დებენ ჩვენ ერში, ხო? ძალიან რთულია ამას დადგე და ნებისმიერი დისტანციიდან უყურო. ჩვეულებრივ აუღელვებლად. ჩვეულებრივ აუღელვებლად. ამაზე ვილაპარაკებ, ხო, მე არ მეზარება ბრძოლა. არანაირი ფორმით არ მეზარება ბრძოლა და ვიღაცა შალვა კეკელიას, რომელსაც iPhone 15 აქვს თურმე, რომელიც 4000 ლარზე მეტი ღირს ხალხო საქართველოში ეს ნივთი. 4000 ლარზე მეტი ღირს ეს ნივთი. თუ ვინმეს რაღაცის დიფუზია უნდა სიმართლეს, ეგ შეიძლება 200-300 ლარიანი ტელეფონითაც, ხო? არა, ფუფუნებისაგანი უნდა. როგორც 100 000-იანი ჯიპი უნდა, ისე 4000-იანი, 5000-იანი ტელეფონი უნდა ხელში. ეგ არის დაღუპვა, ეს აღარაა რელიგია, ეს აღარაა ღვთისმსახურება. ეს არის ღალატი. ეს ღალატი, ნაღალატები ხალხი ვართ, ჩვენ ნაღალატები ხალხი ვართ ქართველები. ჩვენ რო აი ესეთი მღვდლები არ გვყავდეს. კოლაბორაციაში მყოფი გაღრწნილი ჩამპალი ნაძირლები, რომლებიც ჩვეულებრივ ქმნიან პროპაგანდას, ესენი არიან პროპაგანდონები. ჩვენ ემიგრაციაში 2 800 000 არ ვიქნებოდით დევნილად. ნებისმიერ ფლანგზე მე საქართველოში არაერთ ათეულობით და ასეულობით მიტინგის მონაწილე და დამგეგმი ვარ. მე ესენი არსად არ მინახია ერთად მდგარი ერთან. პირიქით. პირიქით. ერისგან სისხლ გამოღებულები, უღებდნენ სისხლს იმითი მაკვებარები, შეკეტილები კარიბჭეში, საპატრიარქო რო ქვია და დამალულები კუზ-ჯავშანში, რომ ჩვენს იქეთ არაფერი არ ხდება. როგორ არ ხდება, ბიჭო? როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი, ამდენი დაავადებით რო კვდება და სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს. როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი რო ბანკის მსხვერპლი გახდა საქართველოში, როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი აბორტს რო იკეთებს და მილიონ ბავშვზე მეტია მკვდარი მარტო აბორტით. როგორ არაფერი არ ხდება? მიწებს რო კარგავს და ჰაგიოგრაფიულ ტერიტორიებს რო კარგავს საქართველო, ზოგი აზერბაიჯანზე როა გადაცემული, ზოგი სომხეთზე როა გადაცემული, იქეთ ხუჯაბის მონასტერი, აქეთ დავით გარეჯის კომპლექსის ნაწილი. როგორ არაფერი არ ხდება? თუ რაღაცის თქმა პროვოკაცია არის. მაშინ რა სტრატეგია გაქვთ იმისთვის, რომ ერმა იარსებოს? დღეს თუ ხუჯაბი დავკარგე, ხვალ თუ დავით გარეჯი დავკარგე, ზეგ თუ 2 800 000 ქართველი დავკარგე, მას ზეგ როგორ ვიცხოვრებ? რა მომავალი მაქვს მე ერს, როგორც ერს? გინდა სულიერი, გინდა ფიზიკური და გინდა მორალური. რა გზას მთავაზობ? მაშინ რა არის შენი ვალი? მარტო ის, რომ ვიღაცა ჩათლახებთან იქ გადაცემაში დაჯდე და ილაპარაკო შენ თავზე, როგორ ვერ იკავებს მსმენელებს შენ მანქანაში, რაღაცა ვიღაცა წესუგებ სახლში. და თქვენი მიყვანილი არ არის საზოგადოება ამ დონემდე? ეკლესიის მაგივრად ნარკოტიკში რო ეძებს ხსნას? თქვენი უსინდისობის, გაუნათლებლობის, დაბალი ინტელექტის, თქვენი თვალთმაქცური საქციელის ბრალი არ არის ეს? აბა რისი ბრალია? აბა ვისი ბრალია გეკითხებით თქვენი? გინებათ რომ მიიჩე, მე შეიძლება ცოდვები ბევრი მაქვს. კი, ვილანძღები, ვიგინები. მე ჩვეულებრივი კაცი ვარ, მე არა მაქვს პრეტენზია იმისი ვიყო სასულიერო პირი. მე ვაგებ ჩემი ცოდვების წინაშე გამო პასუხს ღმერთის წინაშე და თქვენ აგებთ თქვენ ღალატის გამო. თქვენ რო ღმერთს ყიდით, ქრისტეს რო ყიდით. როგორ სახარებას არ კითხულობთ თქვენ ჩემისებო? აი იქ ქრისტე რო ხვდება მდიდარს და დიალოგი რომ მიდის მათ შორის, მაშინ დატოვე ყველაფერი, ყველა მცნებას თუ ასრულებ და მოდი წამომყევიო და განერიდა მდიდარი, იმიტომ რომ საკუთარი სიმდიდრის დათმობა გაუჭირდა. და მერე პასუხი როგორი იყო უფლისა, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ აქლემი უფრო იოლად შევა ნემსის ყუთში, ვიდრე მდიდარი შევა სასუფეველში, ხო? სამოთხეში. აი ესეთები ხართ თქვენ. ოღონდ პროსტო ანაფორიანი ტიპები ხართ. ანაფორიანი ტიპები ხართ და თქვენს შემხედვარე, ეხა როგორ არ უნდა მომინდეს, ვთქვათ, ნიკოლო მაკიაველის აზრის გათვალისწინება, რომ კითხეს სამოთხეში არ გინდა ყოფნა, რა მინდაო სამოთხეში? მე რა მინდა სამოთხეში? ჯოჯოხეთს როგორ დავაკლებიო, რომ ჩემი თვალით ვნახო მოსამართლეები და მეფეები იქ როგორ იტანჯებიან. თქვენ არა ხართ მოსამართლეები დღეს საქართველოში? თქვენ არა გაქვთ გავლენა სამართალზე და ხელისუფლებაზე? თქვენ არა გაქვთ სურვილი იმისი, რომ კარდინალური სისტემა შექმნათ? თქვენ ამისთვის არ იბრძვით? რამ მოიტანა თქვენმა საეკლესიო მმართველობამ? გარდა იმისა, რომ ხურჯინებად აქციეთ ეკლესიები. ჩვენი ისტორიული რამე ისეთი შენარჩუნებული და დაბრუნებული იქნა? კი არა, გაკეთებული იქნა თქვენი მოღვაწეობის მანძილზე რამე? არ ვთქვათ იერუსალიმში, ხო? სადაც წმინდა მიწაა. რამდენ საუკუნოვანი ისტორია აქვს ქართველ პირს? აი ვეკითხები იმ შალიკოს იმას, იქ ტელეზვეზდად რო იქცა. და რამხელა ფესვები გვაქვს ჩვენ ებრაელებთან და რამხელა ეროვნული ისტორია გვაქვს მათთან. ურთიერთპატივისცემის და სიყვარულის. რა სადმე რომელიმე დიპლომატიურ პლატფორმაზე იქნა ეს კარგად და სწორად გაგებული, მიწოდებული და გამოყენებული იმისთვის, რომ ქართველმა კაცმა მისი ისტორიული სალოცავები დაიბრუნოს წმინდა მიწაზე? მე მეშლება რამე? ერთი სალოცავი არა აქვს ისტორიული დაბრუნებული წმინდა მიწაზე ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. რა ის დავით გარეჯის და რა ის იმის დამბრუნებლები არიან, რა ქვია, სალოცავების წმინდა მიწაზე აგერ კარგავენ იმას დავით გარეჯის და ხუჯაბის მონასტერს. ეგენი ტელევარსკვლავები. სალანძღები კი არა ხართ, დედა გაქვთ საგინებლები და დასახრჩობი ხართ, თუ თაშლიას არ იყოს ატმი კურკის და ჭერმი კურკის ტოლის არ გაყოფის გამო იმ ჭურებში. მაგ კაცი არ არის ამისი რო გააკეთოს. მე კი გახრჩობთ აქ ყოველდღიურად, სადაც მიმიწვდება ხელი, მაგრამ ერთი კაცი ჭამაში დაზბრალიაო რო ანათქვამი, ისე არის ჩემი საქმე. არ მყოფნის მე მაგის ძალა, რომ სათანადო პასუხი გაგცეთ თქვენ და თქვენ ეგრეთ წოდებულ მახინჯ ელემენტებს. ბევრი ხართ, ძალიან ბევრი ხართ და ძალიან უღმერთოებით სხვათა შორის. ძალიან ბევრი არგუმენტია იმისთვის, ძალიან ბევრი არგუმენტია იმისთვის, რომ თქვენი რეალური სახე გაშიშვლდეს. ძალიან ბევრი არგუმენტი არ არის ეს ის დრო, როცა სიმართლე შეიძლება იყოს დამალული. აი, უბრალოდ მტკივნეულია რა, მაგარი მტკივნეულია, როდესაც როგორ გითხრა რა, თუ ვინმემ ხმა ამოიღო, შეიძლება ფიზიკურადაც მოსპოთ. თუ ვინმე მილაპარაკა, მას ღმერთს ხო ვერ მოსპობთ. რა. თქვენზე მეტი ძლიერები, თქვენზე მეტი გავლენიანები და თქვენზე მეტი გაღრწნილებიც შეიძლება იყო საქართველოს ისტორიაში. მაგრამ თქვენზე მეტი ანგარებიანი არ მეგულია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხელისუფლების მოყვარეობა არის ცოდვა. ხელისუფლებაზე ლოცვა ცოდვა არ არის, მაგრამ ხელისუფლების მოყვარეობა არის ცოდვა. თქვენ ხართ ხელისუფლების მოყვარეები. ძალაუფლების მოყვარეები ხართ თქვენ. ყველა არგუმენტით ეს ასეა. აი ამის თქმა მინდოდა მე და ღმერთმა ქნას ისე, რომ თქვენ გაგასამართლოთ თქვენი სიმართლით და თქვენი ბრჭყალებში პატიოსნებით და პატრიოტიზმით ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, რომელსაც ასე აფრქვევთ და ყალბის სინანულით. იცი რა არის ჩემთვის ყველაზე მიუღებელი? ნარკოტიკის თემის განხილვა რო ხდება მეტრაკე ანრი ჯოხაძესთან, ბარი გაბადურაშვილთან, მრავალცოლიან ნოესთან და იმ კონგლომერატთან რა, ანკლავში ვინც ზის ყოფილი ჩათლახები, ნარკომანები და ბოზები. და ჩემთვის კიდე მიუღებელია რა ჩვენი ეროვნული ტრაგედიის შოუდ ქცევა. ეს არის ჩემთვის პრობლემა. სულ ამის თქმა მინდოდა ბატონებო. დანარჩენი თქვენც დაცლული ადამიანები ხართ და გადაწყვეტ რა არის თქვენთვის მისაღები და რა არის თქვენთვის ჯანსაღი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე იმ თემაზე, რასაც არის რეალურად ნარკოპოლიტიკა და ნარკოლოგიის ყველაზე მძიმე შედეგები. ეს არის ყველაფერი უბრალოდ აი მხატვარი რო ხატავს ბოლო შტრიხებს ადებს იქ ეგრეთ წოდებულ შოუდ ქცევა ამ პრობლემების გამოსვლა იმისი და ნარკოლოგის რაღაც აზრების ციტირება, რომ ამას იწვევს იმას, ყველამ კარგად იცის რას იწვევს ნარკოტიკი. მე საქართველოში მიცხოვრია ყველა ფენაში. ე რას იწვევს ნარკოტიკი, იცი? დედას შვილი ზიზღდება, შვილს დედა ზიზღდება, შვილი დედას ძარცვავს. დედა შვილს კლავს, მამა დედას კლავს. აი ამას იწვევს ნარკოტიკი, ამაზე მეტი შედეგი ნარკოტიკს უარესი არ მოაქვს. არ უნდა ამას სამედიცინო ენით ახსნა საზოგადოებასთან თუ რას იწვევს ნარკოტიკი. მარტო მორალიც საკმარისია, რეალური მორალი და ფაქტები მათი ცხოვრებიდან. ვინ მფარველობს ამას? დაუსვიათ ამათ ეს შეკითხვა? არა. ესენი ამ შეკითხვას არ დასვამენ. თვითონ არიან ამის ყველაფრის მფარველები. თვითონ და სანამ იარსებებს ფული, რომელიც ჯოჯოხეთს ამართებს, ეს ეშმაკის მოციქულებები უნდა იქნებიან ბედნიერები. რა, ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ მე ახლა ჰიტლერის იდეების და მისი პოლიტიკის მომხრე არასდროს არ ვიქნები და არასდროს არ ვყოფილვარ, მაგრამ ფაქტი ერთია რა. ერთადერთი რაც გააკეთა იმისთვის, რომ ნუ ძლიერი იმპერია შეიქმნა, გააკეთა ესეთი მეთოდი, რომ სხვანაირად უბრალოდ ვერ დაადგენდა, ვერ დააიდენტიფიცირებდა ნარკომანებს. დაიწყო ოფიციალური გაყიდვა ოფიციალურ მაღაზიებში ნაცისტურმა გერმანიამ. რა თქმა უნდა, ომამდე. და ამავდროულად გესტაპომ, Geheime Staatspolizei, ეს არის საიდუმლო პოლიცია, ასე ითარგმნება გესტაპო, მიეცა დავალება, რომ ყველა ნარკომანი ყოფილიყო აყვანილი ემაზე კონტროლზე. ერთი-ორი კვირის განმავლობაში ნარკომანები ძალიან ფრთხილად ეკიდებოდნენ ამას, მაგრამ ნარკომანიის დამოკიდებულება და ნარკომანიის სენი ასეთია, თუ სადაც იყიდება ეს, საკუთარ დედას გაყიდიან, იქ რომ მივიდნენ, მივიდნენ. მესამე, მეოთხე კვირაში მივიდნენ. ყიდეს ეს ნარკოტიკი რა, ყიდეს, უკეთეს დიფუზია ერთი თვის მანძილზე და მეორე თვის დასაწყისში უკვე მიიღო. საიდუმლო პოლიცია ამზადებდა ყველა რეგისტრირებული ნარკომანი ყოფილიყო აყვანილი და დაპატიმრებული. ყველა დაიჭირეს. ყველა აბსოლუტურად დაიჭირეს და შესვეს გემზე, გაიყვანეს მდინარე რაინში ეს გემი, სხვათა შორის მდინარე რაინი გერმანიაში პრინციპულად ჰქვია ეს სახელი რაინი, სუფთა, წმინდა. აი ესე ითარგმნება გერმანულიდან. და იქ ესროლეს ტორპედო და ჩაძირეს. და ერთი სიტყვა იყო პოლოსი, რომ ვერ სჭირდება თავისუფალი სისხლი და თავისუფალი ადამიანები და მეორე ზარი იყო ესეთი პიდარასტები აიყვანეს და ათხრევიეს ბერლინის მეტრო. ესე იგი, რა ხდება იცით? როგორი განსხვავება იყო, იცი? მეტრაკეებისგან უფრო მიიღეს გამოსავალი ფიზიკური, ვიდრე ნარკომანებისგან. მე კი გულახდილად გეუბნებით ამას რა. ჩემ სანაცნობო წრეებში არიან ესეთი ცოდვით შეპყრობილი ხალხი. და მე რა თქმა უნდა ასეთი ადამიანები ჩასაძირად და მოსაკლავად ღმერთმა დამიფაროს მიგანება. მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც მათ ქმნიან ასეთ ადამიანებად ბარიგები, სახელმწიფო, მე არ მენანება გასაძირად, არც ჩასაძირად და არც მოსასპობად. და ქვეყანაში რო არსებობდეს ხალხო, არსებობდეს ძლიერი სახელმწიფო პოლიტიკა. ამ ადამიანებს სასამართლომდეც არ მიიყვანდა ეროვნული ხელისუფლება. არ მინდა ახლა აქედან ვთქვა, რა შეიძლება მოუვიდეს იმას, ვინც ანადგურებს ერის გენოფონდს. მაგრამ სახელმწიფო უშიშროებაში ეს მეთოდები იციან კარგად და ჩემნაირი ხალხის წინააღმდეგ არ უნდა იყენებდნენ ამას. იმნაირი ხალხის წინააღმდეგ უნდა იყენებდნენ ამას, ვინც მძირგამომთრელია საზოგადოებრივი კეთილდღეობის. так. ამითი დღეს ყველა ჩემი გამოსვლა დავასრულე და ცოდვად იყოს ეს უბედურება. მე აი არც წყევლა, არც ესა სურვილი და სურვილის გამჟღავნების უფლება მე მაქვს. და ცოდვად იყოს ეს უბედურება თქვენს კისერზე, თქვენ აძირლებო, რაც თქვენ დამართეთ ქართველ ხალხს და როგორ კოლაბორაციაშიც იმყოფებით ყალბად. ვითომ და ერის კეთილდღეობა გინდოდეთ. მოგიწოდებთ ყველას, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო ბლოგი, მოასმენიოთ თქვენ მეგობრებს, ახლობლებს, ნათესავებს. მე კიდე ჩავერთვები ამ თემასთან დაკავშირებით და მე ვილაპარაკებ მეთოდებზე თუ როგორ შემოდის საქართველოში წამალი, როგორ ფასოვდება ის და როგორ ხდება მისი დიფუზია, გავრცელება საზოგადოებაში და ვინ მფარველობს ამ ყველაფერს. მე ამაზე კიდე ვილაპარაკებ. მე ამ ყველაფრით ლაპარაკი დავიწყე ამ თემაზე და მე ამ ყველაფერზე, ამ კარტელზე საუბარი არ დამისრულებია. და ესეთ ყალბ ელემენტებს ყოველთვის გავჯოხავ აქედან..